Windows-ის გადაყენების შემდეგ პირველ რიგში გაუზარდოთ ეკრანს რეზოლუცია, ანუ ეკრანს რის სიმხარე ჯერაც აქვს. Display settings. შემდეგ ტასკბარი დანამუშავოთ ყველაფერი რაც არ გვჭირდება. Რომ გავთიშოთ ეს search-ი, Cortana-ს ღილაკი, task view. ვაჭერთ მარჯვენა ღილაკს ტასკბარს. პირველ რიგში ვთიშავთ Cortana-ს, შემდეგ task view buttons. შემდეგ შევდივართ search-ში და ვირჩევთ hidden. რადგან უფრო სუფთა შესახედაობა გქონდეს კომპიუტერს. შემდეგ მოუძებნოთ desktop icon settings. შემდეგ ვირჩევთ desktop icon settings. და ვირჩევთ იმ აიკონებს, რომელიც გვინდა რომ გამოჩნდეს ეკრანზე. როგორც ხედავთ, გვაქვს ეს აიკონები. შემდეგ გავხსნათ edge-ი და ჩავიწეროთ ის ბრაუზერი, რომელიც გვინდა რომ გამოვიყენოთ, მაგალითისთვის Chrome-ი. გადმოწერის შემდეგ პირდაპირ დავაინსტალირებთ. Windows-ათი უმეტეს შემთხვევაში ავტომატურად გადმოწერს თავის დრაივერებს და დაინსტალირებს. მაგრამ თუ რაიმე პრობლემა შეექმნა ამას, ალტერნატიული მეთოდით შეგვიძლია ჩავიწეროთ driver pack solution-ი, რომელიც დაასკანირებს driver-ებს და დაინსტალებს იმ driver-ებს, რომელიც არ აქვს კომპიუტერში. პირველ შეგვიძლია დავაჭიროთ install all required drivers. გადმოწერს. მე შეგვიძლია ჩავხტოთ. Yes. ეს აუცილებლად მოასწარეთ, აქ არ დაელოთ აქ დროის ჩამოთვლას, აირჩიეთ expert mode-ი, ამ ღილაკსაც არ დააჭიროთ, ამ დიდ ღილაკს expert mode-ს დავაჭიროთ. სადაც უკვე საშუალებას მოგცემს, აირჩიოთ რა პროგრამა გვინდა რომ დაინსტალირდეს driver-ი. როგორც ხედავთ, მხოლოდ განახლებებს მიწერს, ანუ დაინსტალირება არც ერთი პროგრამის არ ჭირდება, რადგან უკვე დაინსტალირებული ავტომატურად, მაგრამ შეგვიძლია აი ესენი მოვნიშნოთ. ეს გავუთიშოთ. Net framework-ი, system libraries, Microsoft Visual C და DirectX 9. ესენი ხელით შეგვიძლია საცალკე გადმოუწეროთ, მაგრამ ეს პროგრამა ავტომატურად დაინსტალირებს. დარწმუნდით, თუ გადახვალთ პროგრამებში, აი აქ, ამ ღილაკით და გათიშავთ ყველას, თუ რომელიმე აქედან გვჭირდება, ხელით ჯობია გადმოუწეროთ, რადგან უშუალოდ არ უჩის სტაბილური ვერსია ესენი თუ არა. როცა უკვე ყველაფერს გავუთიშავთ და იმეებს დავტოვებთ მონიშნულს, რაც გვინდა რომ დაინსტალირდეს, ვაჭერთ უბრალოდ install all. და დავლოდებით. როდესაც მოგთხოვს უკვე დარესტარტებას, დავაჭიროთ პირდაპირ reboot და ეგ არის. აქ შეგძლო დავაჭიროთ remind me in 3 days. ეს უჟა ერთხელ ამოხტევა მარტო driver pack solution-ის კითხვარია. შევიდა გავთიშოთ. ახლა ჩავწეროთ სხვადასხვა პროგრამები, რაც შეიძლება დაგვჭირდეს. პირველ რიგში WinRAR-ი.
Ավելի չեմ դրամ դեմ պիտի անի գույն դաղ տաղատ մոցարդ։ Հջով են շեմ դետ վայլ հիպոց արդել կոմզը, սայտի, սայտ նախավտ, նրայմը պրոգրամը խոմարգ չերդավը։ Եկի տանում շեմ ուծլակ ադ մոցարդ։ Հատգան ոտսը թորմը պիտիանի Windows-ի ոկ, ոզը թորմը պիտիանի Windows-ի չէ ուծարոտ։ Եվ ատանա։ Ակ դավոտորի ոլոտ, թիտողի կանգոպիլ էվա։ Դա մողջան այդ պրոգրամար ումել չէ էլ ուղ կերդավոտ ես։ Թուս խոպրով ուզեր եպ սիղ ենևտ։ Կատմուծ այդ ոպերա Mozilla Firefox-ի դաս շեմ դեկ։ Եվում է տեսատ ուղ ենև Chrome-ս։ PDF-ის გამხსნა პროგრამა შეგვიძლია თვითონ Chrome-ი გამოიყენოთ, რადგან Chrome შეუძლია PDF-ების გახსნა, მაგრამ თუ გვინდა უფრო მეტი შესაძლებლობები გქონდეს, ამისთვის არსებობს სხვადასხვა პროგრამები, როგორიც არის Adobe Acrobat, Fox Reader და მრავალი სხვა. რადგან უფასო Acrobat-ი შეგვიძლია Acrobat-ი ჩავიწეროთ. აქ დაჭერ no thanks download, continue to download Adobe Acrobat. Ավետ հանխոմը տա դավանիստոլրոտ պրոգրամը։ Միթամ դե գավոգզել էպ սխո պրոգրամը միս մոծիմ նասաց։ Տորետ պայլ էպս դու վիծարդ։ Համիս ուսկ չիրդեղա տորենտիս կլիենտի։ Մագրամ բիտ տորենտ ջոբիա, կյու բիտ տորենտ։ Չեմ ես էտ կյու բիտ տորենտ արիս սավոգիտ ես ուպասո տորենտ կլիենտի։ Շեզտը ամտոմ գատ մոցարոտ։ Համ պրոգրամասի ծարս։ Թու Windows Player-ի արգույնդա ռոգամով իղանոտ։ Սավոգետ հասո Player-ատ, ումետ ասովաս միաչնիա, VLC Media Player։ Անտիվիրուսի արարի սաճիրը ադգան Windows սաց մոգովա սակութարի անտիվիրուսի, ռումալի ծագոնդ կարգատ մուշավովս։ Չէ ուզլես նոտիվիկեիշեն էվի գավտի շոտ։ Դիատարա սաճիրը։ Windows խույստույս ագանդեպ թունից կարգատարիցիս կոմպուտերս կամուղենևա։ Շեմտեգի նաբիջի երգայի մեորոտ, անդուտ կեն արիցիտ կարատ կամուղենեմ, այն չէ ծայցրով նաբիջիս կամուղենեմ իսկան թավիշ էի կավոտ, մագրամ թու կարգատեր կովիտ կոմպյութերշի, շեգից լիատ կոմպյութերիս տացուագատիշոտ, ռոմելից Նուկ ուչ չերտուս խողոր շմտխոշ ես նրովիս մոմշրելի է, ամիտոմ ողոլդույս անդացոս թիչավ խոլմը։ Նչ ադարովից ծրապատ իմ ուշովտ ամ նաբիջիս կակետեպի շեմտեք։ Կատմուծ էր ավորվի է, դավա Վիլս եմ սամոզատ պետի են վերսի այդ մոց էրամգոնի, ավոտա մոզատոր մետի են ուպիցիալ որս էին անգան մոց էրոտ։ Եղա դավա ինստալրոտ VLC-ի։
მე პირადად არ მომწონს Windows 10-ის ფოტო გამხსნელი პროგრამა, არც ვიდეო გამხსნელი პროგრამა. ამისთვის ყოველთვის ვირჩევ ხოლმე ვიდეოსთვის ვირჩევ Media Players, რომელიც ავტომატურად აქვს Windows 10-ს, ხოლო ფოტოებისთვის Windows 7-ის დროინდელ ფოტო ვიევერს. მაგრამ Windows-აც ეს ავტომატურად არ აქვს, ეს ფუნქცია უნდა გავააქტიუროთ. ეს მანამდე ეს დაინსტალირდა, შეგვიძლია მოძებნოთ თუ როგორ გავააქტიუროთ ეს ფუნქცია. შევიდეთ Google-ში. Да, чаоцарот. Windows. Вот. Ever. Вот ever. For Windows 10. The site howtogeek.com. შეგვიძლია აქ შევიდეთ და გადმოუწეროთ აი ეს ფაილი. Registration file. საიდანც უკვე შეგვიძლია გავააქტიუროთ ფოტო ვიევერი. სულ ეს იყო, ფოტო ვიევერი გააქტიურებულია და შეგვიძლია წავშალოთ. მაგალითად, ახლა ფოტოს თუ გავხსნე, ისევ იმ პროგრამაში გახსნის. ამიტომ შევდივართ მარჯვენა ღილაკი, open with. შემდეგ choose another app. სხვა პროგრამის გამოყენება. ჩამოვიდეთ double more apps და აქ ვიხილავთ Windows Photo Viewer. ეს აუცილებლად მონიშნავს, რომ ყოველთვის გახსნას ამ ტიპის ფოტოები ამ პროგრამამ. და ეს ფოტო ვიევერი, ბევრად სწრაფია. ამიტომ უფრო უმეტესად ამას ვიღებ. ასევე Windows 10-ს აქვს დაფარული ფუნქცია Ultimate Performance, რომელიც შედარებით ასწრაფებს პრო კომპიუტერს. მაგალითად, რომ შევიდეთ control panel-ში, ავირჩიეთ large icons და შევიდეთ power options. აქ გვაქვს მხოლოდ ბალანსირებული power saver და high performance. უმჯობესია high performance-ზე გადმოვიყვანოთ, რა თქმა უნდა, რადგან ეს ოდნავ უფრო გაასწრაფებს კომპიუტერს და არაფერ შეზღუდვას არ დაუწესებს. მაგრამ Windows 10-ს აქვს დაფარული ფუნქცია, როგორც გითხარით, ultimate performance-ით, ანუ ამაზე კიდევ ერთი ნაბიჯით უფრო მაღლა. და ეს გავააქტიუროთ ახლა. მოუწევთ PowerShell-ის კომანდი, command line-ი. რომელიც არის? Windows 10-ზე. იგივე საიტი howtogeek.com. აგურული ჩამოვიდეთ დაბლა ვიპოვოთ ის command line-ი, ვაკოპირებთ ამას უბრალოდ. შემდეგ ჩავწეროთ PowerShell. მარჯვენა ღილაკი და რანას ადმინისტრატორ. აი გახსნა. ეხლა უბრალოდ შეგიძლიათ დააჯიოთ მარჯვენა ღილაკი, რომელიც ჩააგდებს ამ დაკოპირებულ ტექსტს ამ ფანჯერაში და შემდეგ ენტერი. და როგორც ხედავთ, ჩხილებში წერია ultimate performance, ანუ გააქტიურდა ეს. და უბრალოდ ისევ იქ control panel-ში უნდა შევიდეთ. შემდეგ power options და ავირჩიოთ ultimate performance, high performance მაგივრი. ასე შეგვიძლია ეკრანის გათიშვის დრო გავუზარდოთ, რომ 1 საათში გაითიშოს ეკრანი და არა 15 წუთში. შემდეგ უმჯობესია ანიმაციები გავთიშოთ ყველაფერი Windows 10-ში, განსაკუთრებით სუსტი კომპიუტერებში, რადგან ეს ყველაფერი, აი მაგალითად Start Roger, ანიმაციის სტილში ამოდის. ეს ყველაფერი ანელებს კომპიუტერს, უფრო ცოტა მეტ RAM-ს იკავებს და ასე შემდეგ. ჩემთვის პირადად როგორც ძლიერი კომპიუტერი არ უნდა მქონდეს, ანიმაციები მაინც დიდად არ მომწონს, რადგან უფრო ნელი სისტემაში თავაჭილებას ტოვებს. ამიტომ შევიდეთ my computer, and this PC. მარჯვენა ღილაკიც არის ელადილას properties. შევიდეთ advanced system settings. დავაჭერთ პირველივეგან settings. აქედან ვთიშავთ ყველაფერი, რასაც აწერია animate და fade. დანარჩენ შეგვიძლია დავტოვოთ. პრობლემას არ წარმოადგენს. ვაჭერთ apply და ok. აგივე დანო. ახლა როგორც ხედავთ, ანიმაციები ისეთი აღარ არის. უბრალოდ სტრაფია ყველაფერი.
შემდეგ თუ არ მოგწონთ ეს Windows 10 Start Menu, რასაც არ აუშავს და ამ Windows 10-ს როცა ვიყენებდი, ამას ვიყენებდი. შეგვიძლია გადმოწეროთ ამის დიზაინის შემცვლელი პროგრამა, რასაც ქვია Classic Shell. შეგვიძლია გადმოწეროთ. შეგვიძლია ავრჩოთ ინგლისური. დავაინსტალოთ. ახლა სტარტს რომ დავაჭერთ, პირველად ამ ეს ფაჯერა მოხდება და ოკეის დავაჭიროთ და შემდეგ ყოველ ჯერზე როცა სტარტს დავაჭერთ, Windows 10-ის მაგერ ამ სტილის სტარტი ამოვა. რომლის შეცვლა შეგვიძლია, რა თქმა უნდა, ბევრი ფუნქციები აქვს ამას. Windows 10 ასევე აქვს ძალიან ბევრი დაფარული ფუნქცია, რომელიც საერთოდ არ გჭირდება. ამიტომ შევიდეთ settings-ებში, PC settings. დაბლა ხატება, თუ დავუშვათ Windows 10 Start-ი გაქვთ, აქ იქნება settings-ები. შემდეგ შევიდეთ. დავიწყოთ privacy. და აქ რა შეგხვდებათ, ყველაფერი გათიშეთ, გარდა კამერისა და მიკროფონის. ის აქტივაციაც გავთიშოთ. მიკროფონი რა თქმა უნდა ჩართული იყოს, ჯობია. ვოის აქტივაცია გავთიშოთ. notification-ებიც გავთიშოთ. და ასე შემდეგ მიიღავით. ასევე უმჯობესია თუ განახლებებსაც გათიშოთ. რადგან ბევრჯერ ყოფილა შემთხვევა, კომპიუტერი სრულყოფილად კარგად მუშაობს, მაგრამ განახლების შემდეგ ძალიან ბევრი პრობლემები ექმნება. ისო PC settings-ებში. და ბოლო Windows update-ში, update and security. შემდეგ ვაჭრებთ დავაპაუზოთ 7 დღით. Advanced options. Delivery optimization. ამას ვთიშავთ. შემდეგ advanced options კიდევ ერთხელ. შეგვიძლია absolute bandwidth-ის მაგერ პროცენტები ავირჩიოთ, მოვნიშნოთ ორივე და ბოლომდე ჩამოვწიოთ დაბლა. დაბლოთ. სერეს. მაგრამ საერთოდ საკმარისი არ არის, Windows-ი თ ავტომატურად შეეცდება ამ ყველაფერს გვერდი აუაროს. ამიტომ ჩავწეროთ Start-ში services. შევიდეთ. შემდეგ მოუძებნოთ Windows update. აი ეს არის Windows update-ი. Properties და stop. რომ გავაჩერეთ ამ სერვისს, შემდეგ აქედან ავირჩიოთ disabled. Apply და OK. ხანდახან არის ხოლმე შემთხვევები, რომ ამის შემდეგაც კი აკეთებს სისტემა განახლებებს. ამიტომ ამისთვის არსებობს პროგრამა Sharp 10. შეგვიძლია დავაინსტალოთ. რაც მოგცემს კონტროლს Windows 10-ის სხვადასხვა სერვისებზე. პროგრამას ჩართავთ და აჭერთ Action და Apply only recommended settings. და სულ ეს არის. რეკომენდირებული setting-ები გათიშავს ისეთ რაღაცებს, რაც ნერვების მომშველია. ამის შემდეგ მოგთხოვს რომ დავარესტარტოთ და დავარესტარტოთ. Windows-ის გააქტიურება თუ გვინდა, შეგვიძლია გასაღები ოფიციალურად შეგვიძლია გასაღები ვიყიდოთ თვითონ ოფიციალურ Microsoft-ის საიტზე. ან შეგვიძლია გასაღები ვიყიდოთ retailer-ებისგან, ბევრად იაფად OMK, რომელიც მხოლოდ ერთ სისტემაზე მუშაობს. ერთ-ერთი საიტია Kinguin. აქ შეგვიძლია მოუწევნოთ თუნდაც Windows 10.
როგორცაც Windows 10 პროფესიონალურ Windows 10 პროფესიონალის კი ეს 30 დოლარამდე, 26 დოლარამდე, როცა 100 დოლარზე მეტი ღირს ოფიციალური კი. რა თქმა უნდა, უმეტესობას არ გვინდა რომ ფული გადავიხადოთ, ამიტომ შეგიძლიათ გადმოწეროთ CamSpico. რეკომენდაციას არ გიწევთ რომ ეს გააკეთოთ, კანონიერად ვალდებული ვარ ეს გითხრათ, მაგრამ თუ გაინტერესებთ ეს როგორ ხდება, შეგიძლიათ უბრალოდ გადმოწეროთ CamSpico. ან Microsoft Toolkit, რომელსაც შეუძლია Windows-ის გააქტიურება. ახლა რადგან Windows-ის გააქტიურებული არ არის, რაღაც შეზღუდვები გაქვს, თუნდაც დიზაინისთვის. თუნდაც დიზაინის შეზღუდვები, როგორც არის ფოტოს შეცვლა შეუძლია და ასე შემდეგ. My computer-ში თუ შევალთ this PC-ში, შემდეგ properties-ში, properties. აქ გვეუბნება რომ Windows-ის გააქტიურებული არ არის. როგორც გითხარით, Windows-ს აქვს საკუთარი ანტივირუსი. ამ ანტივირუსს თუ არ გავთიშავთ, დაადგენს რომ ეს KGN-ი ან გასაქტიურებელი პროგრამა და ეცდება წაშალოს. ამიტომ დროებით გავთიშოთ ანტივირუსი, სანამ გადმოწერთ და დაინსტალირებთ. Manage settings. და real time protection-ი გავთიშოთ. ნუ კი ბატონო იპოვა ეგ და ცდილობს წაშალოს. Real time protection-ი უმეტესად ჩართული უნდა კონდეს, რომ ვირუსებმა არ შემოაღწიოს, მაგრამ სხვები არ არის საერთოდ აუცილებელი და სხვები შეგვიძლია გავთიშოთ და დავაჭიროთ ისმის. და დროებით ესეც გათიშული კონდეს. ახლა ნახოთ თუ გადმოწერა. გადმოწერილია უბრალოდ და ჩვენებს ქრომში გვიანდება რა თქმა უნდა. ამდე გავხსნათ WinRAR-ით. მიუხედავად იმისა, რომ გათიშული ქონდა, მაინც დააფიქსირა CamSpico. ამიტომ ავირჩიოთ allow on device. დართენება ჩვენს device-ზე, ან კომპიუტერზე, start actions. კიდევ ერთხელ შევალ ამ setting-ებში, გადავამოწმებთ, გათიშულია ყველაფერი, კი, გათიშულია. შემდეგ შეგვიძლია უბრალოდ შევიდეთ აქ და დავაინსტალიროთ CamSpico. ეს დაინსტალირდა. ანტივირუსი ახლა შეგვიძლია ჩავრთოთ. მაგრამ დროთა განმავლობაში შეიძლება დაადგინოს, რომ პირატულად არის გააქტიურებული Windows-ი და იგივენაირად როგორც ნება დავრთეთ იმ ფაილს, ნება დავრთოთ იმ ნაპოვნ ფაილებს, რომელსაც იპოვეს. თუ ჩვენ არ ვიღებთ OneDrive-ს, რა თქმა უნდა, ის არ არის საჭირო, ამიტომ შევიდეთ control panel-ში. Programs and features. ავირჩიოთ Microsoft OneDrive და წავშალოთ. დაიშალა. ახლა როგორც დაინახეთ, notification-ი ამოხდა, რომ იპოვა რაღაც ვირუსი თუ KGN-ი. აუხსნათ. See threat details დავაჭიროთ. როგორც გასაქტიურებელი ფაილი იპოვა, ამიტომ იგივენაირად actions და allow on device ვირჩევთ. რომელიც დართავს ნებას, რომ იყოს ჩვენს კომპიუტერში. როდესაც შევდივარ setting-ებში, ხვდება აი ეს scroll bar-ი. ხდება ეს scroll bar-ი, რომელიც ავტომატურად პატარავდება. ეს მე პირადად ძალიან არ მომწონს, ამიტომ ეგ გავუთიშოთ ეგ ფუნქცია. შეგვიძლია შევიდეთ ახლა PC settings. შემდეგ ease of access. ჩამოვიდეთ ტაბლა. და გავუთიშოთ automatically hide scroll bar-ს Windows, რომელიც გამოაჩენს ამათ და აღარ დაიფარებიან ავტომატურად. notification-ი ამხდა კიდევ ერთხელ.
ამიტომ შევიდეთ ისევ იქ. C3 details, third details. Და კიდევ ერთხელ element device. Да, restore. Თუ წაშალა უკვე საერთოდ პროგრამა, მაგას უკვე ვაჭერთ restore რო აღვადგინოთ. Мало ყურადღებისთვის, თუ რაიმე გამომჩნდა დააკომენტარეთ და გადავიდეთ შემდეგ ვიდეოებში. Თუ მოგეწონათ ან დაგიხმართ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და თვითონ მოიწონოთ ვიდეოც. Ამ მომავალ შეხვედრამდე.